Suçika της αυτοπούσης δεν θα τον νικουτάει στις μημαρτούλεπιτς. Δεν θα τον νικουτάει στις μημαρτούλεπιτς. Μισά ώρα που τρίγε που λεπάει ο κουτσιλάρι. Κουτάει στις μημαρτούλεπιτς ο λερβάλαρι. Πήρε τα διεκείτε πάω το αγγιζόδο κρύπα σαν αρρώστη. Σαμόβ τζάντι τάνζιες. Σαμόβ τζάντι τα διγερεπ κατσουράτ. Σαΐτ μιέμ κζαουρεμίτ. Σοπέλ λόριος. Σαμόβ τζάντι σατσχενές σημερινά. Δεν προβλήμα. Եպատիժեմի թուջարմաշի ձերը ձորի սատաղթու կալակի եմ ուբզան դա գասի եմ ուղան այլան լակվնեմի թվաշկացուվատի։ Սամբրդան ծալկաշ թուգինդա ծուպտայերի լամազի բունեբա։ Կալակ շիրատ չամոդի խարդ։ Մե Çalbaton, tu en azı şetsin hep uçar. Tu en azı diyak tu en. Amle bir şey vizinle. Tu peşi yaptıyak ya rağat. Da ramdek ha şet kıl gizet çamosla kalakş. Ne berçi tüşerde. Da raz gino da tuyla peri şey izine et. Tuyla peri. Ama ketelim zavruba da. Kamu cam çöldü. Marto çorup sopelşi tu kavtiko. Marto çorup. Sadaryan tu eni şülebi. Ակարել Թբիլիշ։ Արբոգինա խուլես։ Դեպատիա, դեպատիա։ Դա շուլեբի რა თუ არ ჩამოდიან წამალი დედასო ჩამოუტანო და შეუდია. აი ძალი იყო ჩემი ეხლა და იმან შემაძენინა და ჩამსო მარშუტკაში და წავიდა ეხლა. ჩამოვედი პატარა კროტის მოტორი მინდოდა. და ამ ფასე 300 მაინც გარემონტება. 300 მაინც მთლიანად არ მიღის ტრაქტორი და რანაირ 300 მაინც რა მოგავაკეთები ნომე 300 მაინც. Ahlebi vermiş onu. Ta ise o sopel şey bulundu. İse o bulundu çarıyor. Ufa raun da akra. Raun da akra ise o tokçuna bol tokçuna var avuk o halka. Dedi ne kadar tek akus? Ara bak dediğim var ama sakma o dedi yarı şelit samuş avuk. Ta sopel şey sıkma sarı bir sarı akus o gat olsan sopel sarı akus traktörü. Ne biçim o kadar o arar gat koyup traktörü demet irari. Fuli undayım. Պատարձե ուշի մի դիխար։ Կի պատարձե ուշի մի դիխար։ Գարակ սատգիլևի։ Կի բապս։ Համդե խաշի կախվա։ Հուծուտշ։ Չու են կամ ումգվիտ մաշին։ Կամ ումգվիտ, հած մետ ասվակ էտ է, ունդա ձագի ուղարը դամա։ Իսի դես զավրո բարուս ուպասո։ Հատու ա ուպասո։ Չու են ուղտից, այ հարավին արգադա իղտից, ունց զավրե բիդան։ Հաղամ ձգիտան Ya ვიღებ ჩვენ ახალ დოკუმენტურ სერიალს. მგზავრები წუთი სოფლისა. მოყვებით წამობზონ. ბოლომდე პატარძეულამდე ვეცნობით თქვენ ხალხს მგზავრში. პატარძეული რატო არჩიეთ? მანდამაიც პატარძეული. რა ვიცი, кай სოფელია. საგარეჯოს რაიონში. რა მიგონია რომ кай სოფელია? კი, კარგი სოფელია, კარგი ხალხი ცხოვრობს. ცოტა გზები არ გოგლა, გოგლა ლეონიდის სოფელია. ძალიან გვაინტერესებს. იმატო რომ მობზონ. იქაური ამბები. მობზონ. ნაცილი მქონდა გაფუჭებული და გავაკეთებინა. და რა დაგიჭდა? რა დაბილია და 15 მანეთი. სადღარი მანეთები ეხლა ლარებზე ვარ. ო, ლარია თქვია. მე მანეთობის კაცი ვარ. ადრე სათმუშაობდი. ზოლათა მუშაობდი, სულ რა რაღაც ხმისა ვარ სულ. აბა მომიყევი როგორ ცხოვრობ, რასაკეთებ? მოიცი მგზავრობის რას მაგერე ბარი მიჭირამ და თოხი და ვენახში. ერთ ვიზ და ტაჭკა მაქვს ეგარი. რასაკმეზე იყავი ჩამოსული? სავარჯიშო თუ იყო? სპორტსმენი ხა? კი, ძიუდოისტი. მე რა წარმატებები მაქვს? ევროპის პრიზიორი და მსოფლიოს პრიზიორი ვარ. რა გვარის კაცი ხარ? მე სტვირიშვილი. ყველაზე გაიჟრა ბრეჟნევი დრო იყო რა. რითი იყო კაი ბრეჟნევი დრო? სულ ყველაფრის არა უს. სულ ყველაფერი შვებოდა მაშინ. რამდენ წელს ძალდები? 80. და ბაბა მარტოა? კი, მარტო არის. და ხშირად აკითხავ ხოლმე? კი, ხშირად. ბაბა მარტო ხვარდავდო. ხოდა, აი ხარ რო ჩახვალ რას დაეხმარები რა? რა ვიცი? ვენახის საქმეებს მივეხმარებ. უკვე დაიწყო დაბარვა? კი, მორჩება კიდევაც.
Ekle ramde in celiyas papa bardo asoklar. Sağat zori. Ramde ni? Sağat zori. Zori celi. Ki. Arunda kalakşı saposlat koytar. Akur çöni asofaş. Albat seyiz akıl meur ne obak tavisiyara. Ki ve nahi yapsta ulis kove mas. Aha. Katan akaris davate bunu gazdeli de akur çöni ara. Kopnu vitret veliş. Maranşi. Duino gekneba. Şeni heli dazoruli. Duino zamak da aragi zamak. Romeli gida. Raga, katsiteli ga saferavi ga. Ortavi. Ვცხოვრობ თბილისში. პატარძეულში ვარ, მამაპაპეულის სახლი. სპეციალობით ვარ მშენებელი. ამჟამად ვარ პენსიაზე. ვეწევი მეფუტკრეობას. და ძირითადში ამ ამიზეზით მიხდება პატარძეულში ჩასვლა. ამ სოფლიდანაა ჩემი მეუღლეც მეც და არც სოფელს ავკარგავთ, არც ქალაქს. უსოფლოდ ქალაქი არ ვარ და სოფელი კიდე უქალაქოდ და ასე ახლოსაა ეს სოფელი ქალაქთან და შრომობთ, გვაქვს ჩვენთვის ყველაფერი. რამდენი კომუნი ცხოვრობს ახლა? აი მუდმივი მაცხოვრებელი რამდენია პატარძეულში? 1500 და მე მგონი 2000-მდე იქნება რა. 1500 ალბათ. დაახლოებით. ეგლა უმეტესობა ესე სანახეო როცხოს ქალაქშია წამოსული თუ აი როგორ არა ადგილობრივები არიან მაგრამ ახლა ოჯახში ხო ამრავლდებია და შვილები ძირითადში თბილისში წაგდინები და სოფელში თავიანთი კალმი დამოუკეთ წყალი გვიჭის წყალი დასალევი წყალიც და სარწყავზე ხო ზედმეტი ელაპარაკი ახალი არაფერი არ გითხარი მაგრამ მერე კიდე რო შევხვდებით მოგვიყევით. ჩამოვიდით პატარძეულში. ეს არის თითქმის კი არა ნამდვილად ცენტრი არის მთელი პატარძეულის. 50 მეტრში აქედან არის გოგლა ლეონძის სახლ-მუზეუმი. ხელმარჯვნივ ეს არის ამბულატორია. ეს ჩემი სახლი არის. ზარმაცი კაცისთვის არის შრომა ძნელი ისე გამჯე კაცისთვის მოცდენი. დაკარგი მიწაა. კარგი მიწა იმიტომ არის რომ ადრე დაუბარე და ყიდმემა რომ მოუსმო და დაშალა. აი ქალაქელი კაცი მაინც სოფელს დაუბრუნდით. აბა რა რა კაცი და ცხოვრება. აქ მაინც რა ქვენ ეს ეგ ის თბილისიდან მოტანა არ დაგჭირდება. ამ შემთხვევაში ბაზარში ყიდო არ დაგჭირდებათ, ხო? ხო, ცოტა ნიორი დავთესე, ახლა ხალხს თესავ. მერე ამინდი რო გამოვა, ხუთკარში ვიმუშავებ. მერე კისწავსამ ხეხილს ისევ კარგამიჩი ფუტკარში ვიმუშავებ და თან დავისვენებ და ბოლო დამთავრდება დღეს. აი ამ სოფელში ხო პატარა სოფელია 14 მოქმედი ეკლესია. ეხლა ყველა არ მოქმედებს მაგრამ მაინც მე ვარ შვილო გვარად ხუროშვილი. ისეთი დიდი ყოფილა ჩემი გვარი საკუთარი ეკლესია, საკუთარი ციხე, მინდორი, ტყე, წყალი ჰქონია და უკანასკნელი ხუროშვილი მე ვარ პატარძეულში. აი ეს ხო დროის წარმავლობა არ და ეს ხომ ძალიან ცივი ბედია ჩემთვისაც. და აი ამ ხუროიანთ ჰქონიათ დიდი ეკლესია.
აქ ზევით მინდორ წე არის წეში და ასეთი გვარების ეკლესიები მეორეა მაგრამ საერთოდ სოფლის ეკლესიები დიდი ეკლესიები 14-ია მოქმედი 14 ეკლესია ეს ალბათ ძალიან დიდ კულტურაზე ნიშნავს ლაპარაკობდა რა სოფლის დიდ კულტურაზე ლაპარაკობს ეს ფაქტიც ილია ჭავჭავაძე ბრძანდებოდა თურმე რამდენჯერმე პატარძეულში და უთქვამს რომ რა ლამაზე სოფელია და რა ლამაზე სახელიც ქვია ნეტა მე და მე რქმი ამ სოფლისთვის ეს ლამაზე სახელიო სახალხო გმირი სოლომონ ბუტულაშვილი სპარსეთში იყო დატყვევებული და ქუთში მოუგროვებია ოქროები ქუდი აი თექის ქუდი რომ არის კახური ქუდი ხომ იცით ის ისე რამდენიმენაირად იკეცება თავზე და ამ ნაკეცებში ჰქონია ოქრო შენახული გამოუგზავნია იქიდან ოქრო და უთქვამს რომ ჩემს სახელზეო ციხე აშენეთო და აშენებულიც არის ბუტულან ციხეფიან ბუტულაშვილი იყო და ბილანი თურმე ნიშნავს ყველაფრის მწოდნეს ეს კაცი ყოფილა ძალიან მწოდნე ეს სოლომონ ბუტულაშვილი მერე მაგას ვაჟი ეყოლა იმასაც სოლომონი დაარქვეს იმ სოლომონის შვილი იყო საბჭოთა კავშირის გმირი გიორგი ბილანიშვილი ბუტულაშვილები და ბილანიშვილები ერთი ხალხია ერთი მოდგმის ხალხია პატარძეულს ძალიან ბევრი კარგი გამოჩენილი ადამიანი ხავს ძალიან ბევრი აი ბილანიშვილებიდან არის წამოსული ჭინჭარაძეები კონტრადმირალი საბჭოთა კავშირში სულ რამდენიმე ყოფილა და მათ შორის ერთი პატარძეულელი იყო. და აი ის რომ ყავს უნაფქოშვილი, გელა უნაფქოშვილი, ჩემი ყოფილი მოსწავლეა. იმაზე იტყოდა ხოლმე, ბიჭო, შენ მარტო ლახანკაში გინახია წყალი და საწახვედი იქაო და იცინოდნენ ხოლმე. და გელა მორცხვი ბიჭი იყო, ჩაღუნავდა თავსა და იცინოდა ხოლმე, მარტო გაიცინებდა. მაინტერესებდაო, მაინტერესებდა ძალიან, რომ ზღვაში შემეცურაო. გიორგი ლეონიძე ჩვენი საამაყო თანასოფლელი იყო. უყვარდა ყველას და ყველა უყვარდა ლეონიძეს. მისი სოფელში ჩამობრძანება დიდი ზეიმი იყო ჩვენი სოფლისათვის. დიდი, პატარა ყველა გამოეფინებოდა გარეთ, ყველა ხვდებოდა. ზოგისთვის გოგლა ლეონიძე იყო, ზოგისთვის გოგლა პაპა იყო, ზოგისთვის ძია გოგლა იყო, ზოგისთვის ღმერთივით კაცი იყო. მოხუცები მაგას ღმერთივით კაცად ახოდნენ, ღმერთ კაცას. ჩამობზარდებოდა მოუტანდა ზოგს წამალს, ზოგს ტანსაცმელს, ზოგს რაღაცა საჩუქარს, მოხუცებს აუცილებლად ტკბილეულს ჩამოუტანდა. ყველას მოიკითხავდა დიდი სიყვარულით, როგორც საკუთარი შვილი ეწვიოს საკუთარ ოჯახს, საკუთარ სოფელს, ისე გვეწვეოდა ხოლმე. გოგლამ თავი დაგვამახსოვრა თავის კაი კაცობით, თავისი სიყვარულით სოფლის მიმართ. აი ერთხელ სოფელში ჩამოვიდა და ძალიან ხშირად მოდიოდა, მაგრამ ეს ერთი განსაკუთრებულად მახსოვს რა, მაშინ კოლმეურნეობის თავმჯდომარეს ვატარებდი და ხშირად ჩვენ ჰქონდა ურთიერთობა. მე მითხრა რომ შვილო ახლა ვალიკოსთან მივდივარო, ვალიკო კოლმეურნეობის თავმჯდომარე იყო, ავიდნენ შეხვდნენ და ჩამოვიდნენ ორივენი. მიდი შვილო ერთი ქვითკირის წყარო, აი მაღლაი გორაზე იქ ხარეს ერთი კაი წყარო გვაქვს და ერთი წყაროზე ამიყვანე რა, ერთი უნდა დავტკბე იმ წყაროს ყურები თუ დავლიო ის წყალი. ავიყვანე ახლა მაშინ მანქანით და მიველით ამ წყაროზე, ჯერ ილაღა დაიბანა პირი, მერე დაეწაფა ესე ხელებით და ისე დალია ეს წყარო. მერე იქ რომ მოიწინა იქ ყველაფერი და ახლა მითხრა ახლა დრეიძეში უნდა ამიყვანო, დრეიძეს ვეძახით აი მაღლა სოფლის თავზე. იქაც წყარო არის. უყვარდა ესე იგი აი ეს სოფლის რო ჩამოვიდოდა ყველა კუთხე უნდა დაეთვარიელებინა, ტყეუნდოდა, აი ვენახში იორზე ვენახი ჰქონდა, იმ ვენახში ჩავიყვანდი, ჩავიდოდა, უყვარდა რომ დაინახავდა ამ ვენახს. შევიდოდა იმ ვაზებს ეფერებოდა და ესეთი რამე რა. ძალიან ხშირად მერე მოვიდოდნენ, დასხდებოდნენ, იქეიფებდნენ, აი სადღეგრძელუები. წაიღიღინებდა მერე და აი ერთი ორი დღე რჩებოდა აქ სოფელში, მერე მიდიოდა თბილისში. და ძალიან ხშირად მოდიოდა ხოლმე სოფელში, აი ძალიან ხშირად. ესეთი თბილი კაცი იყო, რომ რა ვიცი რა, ვერ გეტყვი, აი ენით ვერ აღწერ იმის კაი კაცობას. გიორგი ლეონიძე ძალიან მორწმუნე კაცი იყო. ცხადია მღვდლის შვილი იყო, ოჯახი ძალიან ეკლესიური იყო. ყველა კუთხეში ეხლაც, ეხლაც რომ მიბძანდეთ სახლში, სახლის ყველა კუთხეში ხატებია, ლოცვებია. დედა ჰყავდა ძალიან მორწმუნე, ყველა ამლერსა და ჩამლერს ისე დალოცავდა. ეგონება ზეციდან ღმერთი ჩამოსულაო და ისა ლოცავს ადამიანებსაო.
აბა გედია ხო არ ქვია სოფელში ვინმე? გედია ყავს სოფელში? გედია. გედია, ვინ იყო გედია, იცი? არა, არა. არის, იცი, ნატვისხი არ გინახავს, არ წაგიკითხავს. როგორ არის? მარიტა თუ ქვია ვინმეს? დიდი. მარიტა დიდია ხეში. მარიტა ქვია ვინმეს? სკოლაში ისნობთ მარიტას? არა, სკოლაში არავისარ ქვია. არავის სკოლაში არავის მოწაფეს არა. აი გიორგი ლეონიძის ლექსი რომელმა იცით, რომელიმე იცით? აი ეს ის, ა? Lexi aravin arisit Georgi Leon. Aitsa meshlo. Aravusha saba rom rom. Shen mikhari? Ara ara. Meshleba da amero. Metse chto meshleba. Shen geshleba chto. Chota. Magram khovitsi ak tavaria rom. Romeli Lexi itsi aba? Patardzeuli. Abas mitkhari. Patardzeuli James Opel bavshobis ke patardzeuli chem yakvanits no istotsa. იქა ოფილა გადაწეული იქ მძიდა დედა იქ მძიდა ხალხი და ხალხის ფიქრი ეთასეული მახსოვს ეს ზოშტი ფშატის ხესი ბერისაგან გადაქცეული იმ ხის ფესოებში მელანდებოდა ხალხის მძის უკსთა განძეული მე მინახე ბევრი ქვეყნა და ქვეყნები ეთასეული მაგრამ სულ ყველგან მეხელს მიქნევდა ჩემ პატარა პატარ ძეული ოჩა კომპიუტერი გააქვს სოფელში კი ინტერნეტი მაქს ინტერნეტი გაქვს მაქტიფიქსი კაბელით არის ხო და ინტერნეტში რას გათვალიერებთ რითი ერთობით აი სოფელში როგორ ერთობით ხო რავი სამ ფეხბურთს თამაშობთ ხარამს არა სახში კითხულობ ხოლმე კითხვა ის ხანდახანა ბიბლიოთეკიდან არა მაინ მაინტერესებს კომპიუტერით მარტო თამაშობები როა ხომ თამაშებს რა არა თუ რაღაც აი სხვა ცოდნას იმიდრებ საიტებში და იმებში ვეძებთ ინფორმაციებს. აი რა ინფორმაციები გაინტერესებს? მეფეებს. ისტორიის შესახებ. ისტორიის შესახებ. ხო? აი რა ისტორია გაინტერესებს? საქართველოს ისტორია. საქართველოს. ხო. ძველი იტალია, რომის. აა რომის ისტორია, ხო? რომის იმპერიის. მერე პოულობთ ამ ინფორმაციას ახერხებ? დიახ. და რა ენაზე კითხულობთ მერე? ქართულადაც არის და ქართულადაც, ინგლისურადაც. ვენ ახლა ინგლისური იცით? თუ ფრანგულს სწავლობთ ყველა სკოლაში? არა, ზოგი ფრანგულს, ზოგი ინგლისურს. აი შენი ყველაზე საყვარელი საგანი რომელია? ისტორია, ის კულტურა. ო, შენ უკვე ფირო. ესე იგი, როგორ გაიზარდე ალბათ ისტორიულზე ჩავაბარე, ხო? აჰა, რაღაც. აი მათემატიკაში მაგარი რომელი ხარ? ეს. აი შენ მათემატიკოსები არა ხარ, თქვენ ხართ სპორტსმენები. დიახ. მე ანგარიშს უნდა ისოდე კაცო ხო ნახე როგორ უნდა დავდგა რა მაგრამ ისე ვიცით მაგრამ ისე არა აბა 5x5 რამდენია 85 არ იცოდე ხო 77 59 ოქ წოდნია აი სპორტული მანქანები არ მაქვს ხო ჰონდა მე ფერარი მე პორშე მე პიჩოტკა პიჩოტკა Et citez-moi, lisez quels sont le château de la Loire. კარგი ურთიერთობა გვაქვს ჩვენ დასაკვირველია იონის დეპარტამენტთან. თელი კახეთის სნობს ამ დეპარტამენტს. გასულ წელს ჩვენთან სტუმრად იყო ჩამოსული ამ დეპარტამენტის გენერალური საბჭოს პრეზიდენტი ბატონი ანრი დერენკური და აი ამ მოსწავლეებს შეხვდა. იქიდან ჩამოტანილი საჩუქრებიც გადასცა. და ჩვენი სკოლის და სოფლის რაგბის და გუნდიც მიიწვია აი ამ დეპარტამენტმა საფრანგეთში და ერთ-ერთი მოსწავლე, ორი მოსწავლე არის აქ, რომლებიც იმყოფებოდნენ იონის დეპარტამენტში და რაგში შეჯიბრში მიიღეს მონაწილეობა. საფრანგეთში ორი წლის წინ წავედით ზაფხულში, ივლისში. ივლისის თვე იყო. ძალიან მომეწონა ერთ ყველაზე კარგად დავახსოვრდა ეიფელის კოშკი. იქიდან კარგად ჩანდა ყველაფერი, პარიზი კარგად ჩანდა ყველაფერი და ვინახეთ. ლამაზი იყო ძალიან. აქ ნასწავლი ფრანგული გამოგვადგა? კი, ძალიან. გავიცანით იქ ფრანგი ბავშვები, ჩვენ ხელები. შენ თაზის მოთამაშე ხარ თუ შეკინებაში? თაზის. მერე ლელო ვინდადო ჩვენგან? რამის სულ ყველა. ხო, რა გაჩვენო იგი? ერთი 80 და მეორე 80 ფრანგს. ოჩა თქვენ? ეხლა რა გეკმები გაქვს ბარდიშოს? კი, საქართველოს ნაკრებში აგუბანეს 94-15-იანებში. და აპრილისთვის საფრანგეთში დასულა დაგეკმები. ოჩა, პატაზეულები, აი რა მაგრები ყოფილა. ჩემ ბავშვობაში მაგალითად მე მიზღემში კომკავშირის ორგანიზაციის მდივანი ვიყავი და მატრაკვეცასავით სულ ყველგან მე ვიყავი ხოლმე და
Maşino ğmirti mexsenebine partiyadan gamritsxavdinen. Da ekhla arashvilo. Ekhla zalyan, ekhla verdavizine piste tu pirjvariar davitsere tu ğmirts arabtxove. Soplis bedniereba da xalxis bedniereba. Ekhla sxona ira tarirasa gurveliya xalxi rtsmenit gaivso. Xalxs uqvars ğmirtits eklesiyats upro upro humanurebi gaxda. Gaxnen adamianebi upro sxona irebi gaxdnen. Ğmirti albat Albat adamianobashi pirvel qovlisa adamianobashi kshvelis rom kargi adamianebi viqot. Ვენზი ამო ბენო კაი მოჭიდავე იყო. აბა თუ რა ვიჭიდავ თრა ვიდა გავიგეთ. მე ლაცავჭიდავ ბრა. აგი აქ იყვნენ ახლა ჩემს ლატვიდან მიღებდნენ მაგ ჭიდაობის იმენ. და ბალავაძე თანაც ვიყავით ისიც კედევე ხვიანით კაი პური წავჭამეთ. დამატა რა სადღა მიჭიდავნია. ტუაფსიდან ჩამოსული კახეთამდე. ყველა რაიონში შულები ყავს შულები ამყავს წასულები არიან შინ არავინ არ ამყავს და სადარია ქალაქში ცხოვრობს ბიჭი და გოგო გათხოვილი მოგვი წასულია იმა თავის ოჯახი გმერა მერე მამიტანე შულები რა არ ხედავენ ხოლმე კაცო რომ მოვლენ თუ რამე მაქ აიღები წაიღები რა ქალაქის ხალხი შიერი ხალხი წუმკალები რამე შეგარჩენ ე? რომ მოვნე მაშინ ქვაბებზე ეტაკებიან ხოლმე. მე ახლა წვიჭიდავ 96 წელს ავიღავი და ეგეთ თასიცა მაქვს თუ ვინა გამოიტანო გაჩვენე. აი თასი რომ ამწევს კასპელი იყო რომ წავაქციე. გვარი აღარ მახსოვს, კარგა არ ვიცი, ვინი იყო, კიტრია შვილი იყო, ისე ვარ ამ მნიშვნელობა. მაინც ხომ წაქცეული მყავდა. რავი. და იგი იყო. და ეხლა კიდე გინდა რომ იჭიდაო? რაც ვერ ვიჭიდაო, ჩემი წოლი თუ კი არათ ვერ ვიჭიდაო. შენ მაიყვა თორება? პეპერი მაიყვა. მოდი ჩვენს ლამაზ საქართველო გავუმაჯოს, ლამაზ ხალხს გავუმაჯოს, ლამაზ ქვეყანა გავუმაჯოს. შვილებს, შვილიშვილებსა და სწორედ. ბედნიერობა იყო და ჩვენი საქართველო არადროს არ წაშლილი იყოს. მიწასვებძით ჩვენ სხვანაირი ცხოვრება და სხვანაირი ქონა არ აგვაქვს. აი ხლა სოფელში კარგი მოსახლე არის, რომელიც აი თავისი შრომით მოხავს ისეთი მოსავალი, რომ აი თავისი მეურნეობა ფერმა აქვს შეიძლება. რა ვიცი არიან, ყველა არის, მაგრამ მე ახლა ყველა სახლში ხო ვერ შევდივარ და რა მდგომარეობა იმათ ოჯახში და როგორ არიან, მაგას როგორ ვიტყვი მე. აი ერთი კაი კაცი არ გეგულება, აი ცირო კაი სახელი აქვს, შრომელი კაცია. ეგეც არსი არ არსებობს. 15 სული საქონელი ყავს, ხვარი, ხათამი, რა ვიცი აი ესე. წვალობს თავი შრომით. იმას მოიპარაიმენ, იმას ვეღარა წვალობს, იმას მოიპარაიმენ. აი წავალ და მოძებნი ესეთ ადამიანს. ვერ მოიპარე, კი ბატონო, მოძებნე. იმას მოიპარაიმენ სუერთი, არ გააჭერებს ტყვილია. აგე იმასაც გადაუღე, ეხლა რომ ანქანა მოიდება, რა ვიცი გამაჩინე რა. სამსახური არ აგავს. არა. ადრე მუშაობდით? არა. ესე იგი სულ მუშევრები ხართ, კაცო? კი. რამდენი წელი სახარ? 23. ხალასტუ იჭები ვარ. ხო და მე აი ხო ნარც და დილიდან თამაშობ ნარცო, აი მე რა უნდა გააკეთო? მე რა ვიცი? გამოვიდან თათრი ტრიანს რა და ყოველ დღესია. აბა რა გავაკეთოთ სხვა? აი ახლა ახალგაზრდა ხალხი ხარ, დილიდან წდებით ნარს თამაშობთ. ხო აი რაღაცა რომ მოიფიქროთ. ბიჭებმა, მეგობრებმა, ერთმა ხუთმა კაცმა, სამმა კაცმა და რაღაცა საქმე ითავოთ თქვენი. აი რასაც დღეს რომ ბიზნეს ეძახიან, ხო? აი თუნდაც ისო საძოვრებია სოფელში, ხო გაქვთ საძოვრები? კი
საქონელი რო გაიჩინოთ. ყველი აწარმოოთ და რა ვიცი აი ესე როგორც არის ხოლმე, როგორც ჩვენი мама papa იქცეოდა. ვერ შეინახავთ თქვენ თავს? არა, ეგრე კი როგორ არა, მაგრამ არ არის იმდენი მინდურები რო იყოს რა. ჩვენთან არ არის. აი სუფრო მეტესი ტყი არის რა ჩვენთან. ან აი წეგან ფერმაზე მითხრა, ფერმა რო კონდეთ თქვენი. ფერმა, ფერმა ეხლა უმეტესად ყველასა აქვს. ეგ ქათმის ფერმა. მაგრამ ეგეც ის არის რა, რომ ეგეც ძნელი არის. და აი რატოა ძნელი? რა ვიცი, რეალიზაცია არ უკეთდება კარგად რა მე. როგორ გაიზდება რეალიზაცია ცოტა ძნელი არის იმის გაკეთება. მე მგონი რომ თქვენ აა ცოტა მეჩვენება, რა ვიცი, შეიძლება ვწდები, მაგრამ ცოტა ზარმაცობთ რა, რაღაცა ისეთი საქმე გინდათ ჩაიგდოთ ხელში, უცებ დიდი ფული იშოვოთ ალბათ, არა? აი ეგრეც არ არის, უცხო დიდი ფული რო იშოვნო. დიდ ფულს ეგრე უცხოთ ვერ იშოვნე. ხო, დაბა პატარა საქმე ხონდა დაიწყოა და. ეგრე, ეგრე ყველას აყავს კაცო, ეგრე ორი ძროხა, სამი ძროხა რაღაცა და ეს სახში. გადის სიოლას რა. აი როგორ გლეხური ცხოვრობით და ცხოვრობთ, რა ვიცი, ძროხა, ხვარი. პატარა-პატარა ბიზნესი გვაქვს, ქათმისინე, რა ვიცი. დიდილას ავდით. როილეს და ვაბარებთ ბაზრებში. მაღაზიებში. მერე იყიდება კარგად. არა, ეხლა ფასი ნაკლებია დაეც ფასი. პროდუქტი პროდუქტის სიმინდის ფასი გაიზარდა, პრემიქსის ფასი გაიზარდა, მაგრამ ხათმის ხორცის ფასი დაეცა. ერთ კათამს როგორ ყიდეთ? კილოგრამს ბაზარი როგორ დაარეგულირებს? ხო, აი ერთი ხათმიდან ახლა თქვენი ანგარიში სუფთა მოგება რამდენი რჩება? აი დანახარჯი როგორ იქნება და დანახარჯის მიხედვით თარი, რა ვიცი. აი საშუალოდ გეუბნები. საშუალოდ არის 50 თეთრი რა. მოგება 50 თეთრი თითო ქათმიდან? ხო. და რამდენი ქათამი უნდა გაზარდო, რომ მოგება ნახო? არაფერი რა, ჯამის ფას გამოდივართ, რომ შევლები არ დავიხოცოთ. აბლი დაბულია, ძაღლი მოვდნენ. რავი, აი აქა ფრები, ძროხები. რამდენი სული ყავს? ორი ძროხა ყავს მეწილი და რამოდენიმე 6-7 ცხარი. так ბაგურკებაზე ყავს სულ თუ? კი, ზამთრის პერიოდში უკვე ბაგურკებაზეა ბას ხო და აი ერთი ბატკარი ყავს მოგებული. შემა გამასო ვინმე. კიდე ისეთ საინტერესო ოჯახი. მაგრამ მაინტერესებს აკაურები. გასაკეთებენ როგორ არიან, თუ გეგულება აქვს ვინმე ისეთი შრომელი კაცი. ყველა მშრომელია პატარდეულში რო არის შრომო ვერ იცხოვრობ. არასეგოს. აქ მიწა მოუსავლიანია, წყალი არ აქვს. ნაკოფიერი მიწა არის, მაგრამ წყალი არ აქვს, რომ მოსავალი მოიყვანოთ, მაგრამ წყალების წვალებით ცხოვრობ. რო აიწვალო, აიცხოვრობ. ხო და შეგიძლია რომ მივიდეთ ახლა ვინმე სანახია წავიდეთ და იმისი მე კიდე სხვას გამაცნობს და აი ეს გადავიღებთ საბოლოო ჯამში ჩვენ ფილმს. აა გნებ კი ბატონო როგორ არა კაც. წავიდეთ მაშინ. დავიდეთ. აი ნახეთ რა მადლიანი მიწა შეხედეთ, შეხედეთ. ამას წყალი უნდა, საწყალი უნდა, საფხულში შოდაცხება ხოლმე გადახმება, გადაიხურკება და ძალზალით ავართ რა, ძალზალით მოყვა მოსავლე თუ აქ თოხი და ბარიხელიდან არ ვერ უშვებ ხელზე. ეს ტრაქტორი თქვენია? კი, ჩემია. ტრაქტორი, კომბაინი სამყავს, საკუთარი. კონმეუნებიდან შევისყიდე. ეს გეშველება ალბათ. კი, არა მიშავ რა, ჩემ ოჯახს არ უშავ რა, ვიცი, სხვასთან შედარებით. რამდენი ძროხა ყავს? 8 სული მეწონა. აა, ხოჩო. მე როგორ ახერხებ კაცო ერთი კაცი ამდენი საქმის გაზრდას? ბიჭებიც მეშველებიან, ჩემი შვილები მყავ ბიჭები და. რა მხელები ყავს? 28 20 წელს. ერთი მუშაობს ადვოკატია რაიონში და უფროსი და უმცროსი თბილისში მუშაობს აი. ქარხანაში არა, პარკებში მეგრომზადებენ, ბაზარებში ხმარობენ, მაღაზიებში პარკებში იქ არის, იმათთან მუშაობს.
Ах, да и тесеба картофель лобио, ра, вичи, ахла, бостанеули да эсети, ар. Эс наквети ехла висия, месакутрекავს ამასთან ერთი ეთიკასი თუ რამდენიმე ოჯახი. Ар, ეს დანაწილებულია და რამდენიმე ოჯახისა ეს მივდევ და ხნამ ეს რა ყველა სუხნა, რა ვიცი. ვინც ის საცაცრულს მოხნა. ეზოში წყალი შეყვანილი არავის არა აქვს. Ай, მაგრამ აბა შენი არა მაქვს, ატრე მქონდა ზოხნა. Да, если раднеджер გამოდიხართ თავზე. Ну, я. Я хай сапнаю давалену ничего. Вот. Акнавиара. Როგორ ცხოვრობს? Вера, вера, гарибулат. Рато гарибулат. Ва, сашвал мара гокарафреша да შევიწრებულები ვართ, მოხუცი ვართ, პენსია არ აქვს, არ არის იმდენი რომ ჩვენ ვითხოვოთ კარგად. რომელია თქვენი სახლი? ბატონო? თქვენი სახლი რომელია? აი, ეს არის ჩვენი სახლი, მაგრამ გარდა რომ უყურებს ადამიანი, ში ჩაბძელია ი თუ იცით, თარიელი, არაფერი არ გამართული არ პოლები არ საერთოდ. ეს ადრე აღშენებულია, დავჩით ეგრე. გამარჯობათ. გაგიმარჯოთ. ო მთა გამოგვაგზავნეს, კაი კაციო, გვითხრეს რომელიო? იცოცხლეთ. ჯიმ შერმა გამოგვაგზავნა. იცოცხლეთ. მე ფუტკეობას მისდევსო. კარგი. აბა დაგვათვალერებინეთ, კარმი დამო. დასაკეთებ, მოგვიყევი როგორ ცხოვრობ. ცხოვრებ, ცხოვრობ, რა ვიცი. კაფა განხალისა რა. რა ვიცი. ერთი ორი კაპიკი მქონდა, რომ შრომობდი. Şakıcanın tavuk mu bırakıyor? Ben çok çok mari kah. Ki, ramden iş veriyor kah. San. San iş veriyor. Oh. Bir çay bitti gogo. Her şey bitti. Kovda varı gogo. Dişin çarptı. Sıkarı bulat var tribu. İşin tuğbe duru takarında çay. Sadece çoru ben işim. Her şey ağa ya kahpa. Her şey gogo bir akarında. Gogo bir akarında. Bitti Ruset şia. Sastavla bulat çavı da zararı. Dar çay kada. Şehirli ram yarı kuva kadar sahilde ama arı diye. Mere çemberiyosu ava şenet. Ya es patara ne uğrle, harç medga işe robot. Koçagat. Ha bara gamu gövde. Es sahilde kendi şenet tu mama. Diyak diyak diyak. Helosani kaçı bir kavim, lesavida. Ay margene maşen, aravitar, mürüzi amba bir ara kofila. Tunda. Milyon halk mı yok? Ay gal. Fuli, şakı çamış. Devri konda çena kule. Konda rabi da çıko izalarda mı kedi izeda da. Pablo, pensiya zevar da. Pensiya zevar. Kovel tüyurat tuğ edulup sal tüy saradan çeni arapeli çeni arapeli ayız zevar. Ramdeyse sokmari kart. 80 და 80 წელიცა გავხდი რა აი ამ წასულ 90 წელიწადია რაც ჩორკმარი არა რამდენი წელიცა 80 მიწანებულია ოქროს ქორწილი არ გადაგიხდიათ აბა აღარ იყო საშუალება თორე არა 50 წელი ისხოვრეთ ერთად უკვე შეგისრულდა თუ ჯერ არა ო შესრულებული როდის 50 რა არის ახლა მაგის ვარაუდი არ გამიწევია რა სიმართალი მართალი არ აღნიშნეთ ის 50 წელს და აბა რიცუნა ეგვიღებდნა ეხლა თუ იქნებოდა აი უკვე 80 წელიწადში რო გავხდი გატურნული ვიყურებოდი თუ ვინმე მოვა ერთ ქათამს მაინც დავაკვლეინებ ზედაკაცსაც კი აბა აღარა იყო საშუალება აღარა მაგა ეს ამდენი შრომის ამბავი აი ესე დავში რა აბა ვერა შვილები ყავთ ამოგიდგებიან გვერდში ისო შვილები როგ მომიდგებიან ერთი უმაღლესი დაამთავრა მუშაობდა ის მოხსენეს ის სამშენებლო ის იყო რა სატრანსპორტო რაღაც და და ცარიელი არც ხელფასი აქვს აბა ხელფასი აიგენ ეგ კიდე ეშმათო და უბედურები მყარ კანტორა რამე დაიშალა სახში არ არიან ახლა აქ არიან სახში აბა გაგვასანი შვილები მოდი გოგო გამო
გამარჯობა. გამარჯობა, უცხო გამარჯობა. გამარჯობა, უთხარი. ოჰ, მამალა. პატარზე უზევიღებ ფილმს, ა? თქვენი გასომა გვაინტერესებს. დასაკეთებთ საჩი ახლა. ეხლა? ხო. აი, ჩომს ზელავდი. პური უნდა მაქვს, და ჩომს ზელავდა. ჩემი ძმა პეტერბურგში ცხოვრობს. ავიც ველოდებით 20 წელია იქ ცხოვრობს. იქ ჟამთავრასა. ადრე ჩამოდიოდა ყოველ ზაფხულს რამდენიმე თვით და მიდიოდა ისევ სასწავლებლად იყო. მაგრამ რა ვიცი მე ის რომ გადატრიალდა ეს დროება შეიცვალა, აღარ ჩამოდის. აღარ არის საშუალება, არა აქვს საშუალება იმასაც. ფინანსურად ვერ გეხმარება თავს. არა, აბათ აი რა, თვითონ თუკი ექნება საშუალება. პირიქით ჩამოსვლაზე ცოტა. ძალობს ეთყობა რაღაცა უნდა კაპიკები იშოვოს რომ ჩამოიდეს, აბა მარა აქნეს. იქ ოჯახი ყავს? არა. არა. ვიღაცა ყოლები ხოა. და ბოლოს როდის იყო? ბოლოს ერთი, რამდენი წელია? 9 აპრილი რო იყო იმ პერიოდებში, რა ვიცი, აქ იყო თუ რაღარ მახსოვს. აი მის მერე აღარ ყოფილა. ნუ ვერ ჩამოდი. როგორ გიკავშირდებათ ამ ბავშვს? ტელეფონზე როცა საქართველოს მიეცემა იმას ამ ჩვენ ტელეფონით ვაკავში. თაფსა რო გზავნი ხომ აქედან? თაფლი აქედან როგორ გავუგზავნო თაფლი? ესე кай თაფლი იცი საქედ? კარგი. პატარზეულის ტერიტორიაზე თაფლი, ცივა და ხორბალი მაგით ან არსად არ არის. ეს მართალია მე იმდენი ის არა მაქვს, მაგრამ სადაც გინდა იყიცხო. ეს ჩემი სიტყვა სინამდვილე იქნება. აი ვენახი კარგად დაგიბადავს. დაუბარე ვენახი. თითო პლან გამოშვებით, რატო იცი, რომ გასხლის დროს არ გაიზეკოს. გასხლის დროს არ გაიზეკოს, გამოვიტანო წალამი და მაგებსაც მაშინ მოვასწრებ, მე მგონი რომ მართალია მოხუცი ვარ, მაგრამ ვეცდები როგორც იქნება, მოვასწრებ დაბარვაი სუ. ესე იგი თავს ინახავს ასე თუ ისე წვალებით ოჯახს რაღაცას ახსენებს. პენსია, პენსია და ესე და ენეგებ ჯახირობთ რა. ნუ კარგია, ბა გულზე ხელებს ხوار დაიკრებ, რაღაც უნდა გააკეთო. არა, კაცო, რაღაცა მე სადა თვითონ მე ჩემ მეუღლეს. ო მე თუ მოვიზარმაცე ის არ გამიშვებს ისე რასა ბო. შირები დავჩებით რა. სუმარი ხალხი ხარ? ო, პურმალი ხალხი. თუმაც მოყვა. ქართველი ხალხი ვარ, უნდა ერთი მეორეს მოგონება უნდა გქონდეს, რომ ან დავილოცნეთ, ან პირველში ძიდებულ ღმერთს ვაძღებ, რაღამ ქართველი ხალხი ვარ. ძიდებულ ღმერთს შეგვეწმიოს, კარგად ვიყვნეთ, ჯამთელად ვიყვნეთ, საჩქეთო ამბავზე ყოველთვის შევხვედრილიყავით და წინსვლის ამბავზე. იყო მშვიდობა რაც მთავარია. ღმერთმაც გვიშველოს, ხალხმაც გვიშველოს და ხატმაც გვიშველოს. აბა, კარგად აბრძანდებოდეს, კეთილად, ღმერთმა, ჩვენს კარგად გამყოფოდო და ჩვენს. კარგად იყავით, კარგად, დიდი მადლობა. ეცოცხლეთ, ეცოცხლეთ. აბა, გამარჯვებულები მენახეთ. ეცოცხლეთ, თქვენიანად, შევხვედრილიყავით, ჩემი შვილი ჩამოსულიყო, კაი кейფი გადაგვეხადნოს და გვეკეიფნოს ჩვენს და ჩვენს. კარგად იყავით, დახვალ. ეცოცხლეთ. რაკეთ მოგეწონათ ჩვენ სოფელი? კი, ძალიან კაი სოფელია. კაი ხალხი ცხოვრობს. ო. იქნება როგორმე რაქვია ამ წყალს და გზას მიექციოთ ყურადღება. პატარძეულში რაზე იყავით? პატარძეულში ვიყავი გოგასთან, სტუმრად. გათხოვილი გოგო ყავს. ძახლებთან. ვინახულე შვილიშვილი. და ბრუნდები ახლა ისე? ბრუნდები ისე რაიონში, გურიაში. რამდენი შვილიშვილი ყავს? 9 შვილიშვილი ყავს. 9 შვილიშვილი და რამდენი შვილი ყავს? შვილი 3, ერთი ბიჭი და ორი გოგო. გურიაში როგორ არის ხალხი? რასაკეთებ? შემოსავალი რა გაქვს? შემოსავალი დიდი არაფერი. გურულები როგორც იყვიან, ასე ჭიშკარია შემოსავალი, ჯერჯერობით. არ არის ისე აწყობილი ცხოვრება, არა. ბევრი აკლია გურიას ჯერ. ციტრუს ფასი არა, არაფერს ფასი არა, ჩაი არ არსებობს კიდე.
Ger sopeliz kargiye de halkiz kargiye. Bir kavu verdi, otkidik. Eklat, bilişir o cam okol, tres özajda biz matare belzete almadın mı? Makanik sapatı. Ara, matare belzete, bilet yakı bulik o. Otkidik tadır, yavidiz, bileti de bir var.